Hey, მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt, დღეში მოგთავაზებთ გათამაშების ვიდეოს, რომელიც კეთდება 20,000 გამომწერისთვის და აბსოლუტურად, მეგობრებო, აბსოლუტურად ყველას მინდა მოგიხადოთ მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად და მიდგახართ ხარში და გენაცვალეთ სულ ყველას, მეგობრებო. ხო, ალბათ შეამჩნიეთ ჩემი ახალი ინტრო, რომელიც გამიკეთა მეგობარმა, მისი YouTube-ის და Facebook-ის ლინკებიც იქნება აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გააკეთებინოთ ინტრო სულ რაღაც ცირადი თანხის სანაცვლოდ, ასე რომ არ დაიზაროთ, მეგობრებო, თუგიათ ასეთ ინტრო ალბათ ქვენიცით. ხო, და რაც შეეხება გათამაშებას, დღეს ჩვენ ვათამაშებთ აი ამ სტიკერებს, ნუ მე და აისკრიმი ვათამაშებთ ამ სტიკერებს. ნახეთ, მეგობრებო, ერთი არის ახალი პროდუქცია, ეს ჩვენი Game Edition-ი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად იცით, და ერთი არის Art Edition-ი, რომელიც გამოსულია, ახალი გამოსულია, მეგობრებო, და ვფიქრობ, რომ საინტერესო სტიკერები იქნება ამაშიც, გაუხსნელია, რა თქმა უნდა, აქ რაღაცები აკრია და ასე შემდეგ. Ну, გვექნება რაღაც წესები, რომელიც უნდა შემისვლოთ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საკმაოდ კაი სტიკერებია და უნდა დაიმსახუროთ ეს, რა თქმა უნდა. და რაშია საქმე, ხა ჯერ წესებს გეტყვით და შემდეგ უკვე გეტყვით თუ რა უნდა გააკეთოთ, რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ გათამაშებაში და ანუ როგორ გამოვლინდება გამარჯვებული. თავდაპირველად, მეგობრებო, ეს ვიდეო უნდა გაზიარდეს თქვენს Facebook გვერდზე, რა თქმა უნდა, უნდა დააყენოთ საჯაროდ, რომ ნახო მართლაც გაზიარებული გაქვთ თუ არა. ასე უნდა ჩასვათ კომენტარში თქვენი Facebook-ის პროფაილი, რომ გადმოვიდეთ და ვნახო ეს ყველაფერი და იმისთვის, რომ დაგიკავშირდეთ მარტივად Facebook-ის საშუალებით. Ну, რა თქმა უნდა, მეგობრებო, უნდა გქონდეთ ასევე გამოწერილი ჩემი არხი და უნდა დააყენოთ ანუ საჯაროზე ეს თქვენი გამომწერები, რომ გადმოვიდეთ და ნახო მართლაც გამოწერილი გაქვთ თუ არა ჩემი არხი, რაც ნიშნულოვანია. ასევე დაალაიქეთ ეს ვიდეოც, ხო, უნდა დაალაიქოთ ეს ვიდეო. შემდეგი წესი არის ის, რომ უნდა დაალაიქოთ ჩვენი Facebook-ის გვერდი, რომელიც არ არის აქტიური სამწუხაროდ და ბევრმა არის ის, რომ მაგ საერთოდ Facebook-ზე ჩვენი YouTube არხის page-ი, და ასევე უნდა დაალაიქოთ აისკრიმის Facebook გვერდი, რომელმაც მოგცა სწორედ ეს ძალიან მაგარი სტიკერები. და ბოლო წესი, მეგობრებო, უნდა გამოიწეროთ ჩვენი Instagram-ის გვერდები, ანუ ჩემი Instagram-ის გვერდი და ასევე აისკრიმის Instagram-ის გვერდები. Ну, ბევრმა შეიძლება იფიქროს, რომ არის ძალიან ბევრი წესები, მაგრამ იმედია შეასრულებთ. ეს იმიტომ, რომ თან გადმოგცა ჩვენმა აისკრიმმა გასათამაშებლად ეს სტიკერები და მადლობა უნდა გადაუხადოთ მას და დაუფასოთ, რომ აკეთებს ასეთ რაღაცას, და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გათამაშება იქნება და ალბათ ყველას გინდათ, რომ მოიგოთ ეს სტიკერები, რომლებიც არის ძალიან ძალიან მაგარი. და მეგობრებო, ასევე ვინც მოიგებს, გადავცემ, ერთი წამიეს დავდო გვერდზე. ასევე ვინც მოიგებს, გადაეცემა, რავი, 2-3 ცალი ალბათ ჩვენი სტიკერი და შეიძლება სხვასაც მისცეს ჩვენი სტიკერები. აი, ნახეთ, მეგობრებო, ძალიან ძალიან ბევრი მაქვს. რავი, ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. რამდენი მაქვს უბრალოდ? ხო, ძალიან ბევრი მაქვს, ასე რომ გადავცემ 3-3 ცალ სტიკერს ჩემსასაც და იმედია, კაი იქნება ეს ყველაფერი, ჩემო მეგობრებო. და როგორ გავათამაშებთ? ანუ პირველი, რასაც გავათამაშებთ, ეს იქნება ჩვენი Game Edition-ი და მე და აისკრიმმა ასე გადავწყვიტეთ, რომ ერთი, ანუ ბაჭკა შეკრა სტიკერი გავათამაშოთ ბიჭებზე, ანუ მოიგონ ბიჭებმა, და რომ არ დაიჩაგრონ ჩვენი გოგოებიც, Art Edition-ი, რომელიც საკმაოდ საინტერესო სტიკერებია, ვიცი, რომ საინტერესო სტიკერები იქნება, გადაეცემა გოგოს და ანუ ეხა როგორ გამოვალენ. Ну, ჩაულებრივ, მეგობრებო, ჩაულებრივ, Game Edition-ს რაც შეიძლება ავარჩემ რენდომად, ანუ კომენტარებიდან, და აკომენტარეთ რაც გინდათ და უნდა მიურთოთ თქვენი Facebook-ის ლინკიც, რომ ნახო გაზიარებული გაქვთ თუ არა. და ასევე გოგოებს რაც შეეხება, ალბათ რამოდენიმე გოგო მიყურებს, ან თუ გყავთ იმ გოგო ნათესავი, უთხარით რომ გადმოვიდნენ და ნახონ ეს ვიდეო, რომ მოიგონ ჩვენი Art Edition-ის სტიკერები. Ну, რაც შეეხება ამის გათამაშებას, ну, რაიმე ისეთი ორიგინალური უნდა დააკომენტაროთ, გოგოებს შეეხება ეს ყველაფერი, თუ რაში გამოიყენეთ ამ სტიკერებს და რატომ გინდათ, რომ მოიგოთ ეს სტიკერები, და მე და აისკრიმი ავარჩევთ ერთად, თუ ვინ იქნება გამარჯვებული, და რა თქმა უნდა, გამარჯვებულს დავდებ სადღაც ორ კვირაში, მიახლოებით ორ კვირაში, შეიძლება უფრო მალეს დავდო, შეიძლება ცოტათი გადავაცილო, მაგრამ არ იქნება ამაზე პრობლემა, აუცილებლად გამოვლინდება გამარჯვებული, რაც არ უნდა მოხდეს. ვინც ვერ გამოიმარჯვებს, ეხლა მეგობრებო, შეიძლება ძალიან ბევრს გული დაწყდეს, მაგრამ არ ინერვიულოთ ამაზე, იმიტომ რომ მომავალში გეკმაოთ ძალიან ძალიან მაგარ გათამაშებებს, რა ვიცი, ძალიან მაგარი გათამაშებები იქნება, შეიძლება კიდეც მოგცეს სხვა სტიკერები გასათამაშებლად თვითონ აისკრიმმა, ასე რომ მეც რაღაცებს ვიჩალიჩებ და გავათამაშებ, ასე რომ არ დაგწყდეთ გული, შეასრულეთ ყველა ეს წესი, რაც გითხარით, რა ვიცი, მგონებს ყველაფერი გითხარით. რავი, თქვენიც, მეგობრებო, მიყვარხართ ძალიან, იმიტომ რომ ავედით მალე ავათ 20,000 გამოწერზე.
გენაცვალეთ ყველას, გენაცვალეთ სულში, გულში, თქვენთანა ვარ მეგობრებო, მალე დაიდება ახალი ვიდეოებიც და ალბათ თქვენიც და მომავალ შეხვედრამდე, guys.